კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9-ზე, მე ქეთევან გრიგორაშვილი ვარ. დღეიდან საქართველოში 18 წელს გადაცილებული მოქალაქეებისთვის სინოფარმის ვაქცინით COVID საწინააღმდეგო აცრა იწყება. იმუნიზაციის პროცესში ჩართულ 30 დაწესებულებაში 33 ამცრელი ბრიგადა იმუშავებს, ხოლო 5 მაისიდან დაემატება კიდევ 44 სამედიცინო დაწესებულება. 27 აპრილიდან დღემდე სინოფარმით აცრის სურვილი 18000-მდე ადამიანმა გამოთქვა, მათ შორის არის დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი. ამირან გამყრელიძე ჩინურ ვაქცინას დღეს რესპუბლიკურ საავადმყოფოში გაიკეთებს. საერთო ჯამში ამ ეტაპზე სინოფარმის 100000 დოზაა შემოტანილი. ცნობისთვის, პანდემიის დაწყებიდან დღემდე უკვე აცრილია 45000 მოქალაქეზე მეტი, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ იმუნიზაციის ტემპი დაბალია იმისთვის, რომ ქვეყანაში პოპულაციური იმუნიტეტი სწრაფად შეიქმნას. ამისთვის დღიურად 4-დან 5000-მდე მოქალაქე უნდა აიცრას. ქვეყანა ახლა ფაიზერის, ასტრაზენეკასა და სინოფარმის დამატებით დოზებსაც ელოდება. Мы შეგდნენ ბულათავში სინოფარმი, რომ მოსახლეობას მიმართოდა ვაჩვენო საკუთარი მაგალითით, რომ სინოფარმი არის ერთ-ერთი რვა ვაქცინა შორის, რომელიც ახლა მსოფლიო მასშტაბით გამოიყენება, ეფექტური ვაქცინა, რომელიც უკვე დაახლოებით 200 მილიონამდეა ჩინეთსა და სხვადასხვა ქვეყნებში გამოყენებული. მისი ეფექტურობის მაჩვენებელი მერყეობს 79-86% ფარგლებში და ამავე დროს აქვს შედარებით ნაკლები გვერდითი მოვლენები. ჩვენთან ახლა ყველაზე მეტი დოზით გვაქვს ეს სინოფარმი და შემდგომ კიდევ გვაქვს მეორე ჩინური ვაქცინა, ასევე საკმაოდ ეფექტური სინოვაკი. და სასურველია, რომ მოსახლეობის ის ნაწილი, ვინც ჯერ არ გამოუთქვათ თავიანთი ნება, რომელი ვაქცინი დაიცრა, მე მაინც ვურჩევ, რომ აიცრა, რადგან იცავს, რაც თავარია ყველაზე მთავარი რამისგან ადამიანებს, რომ მათ თუ დაემართათ კოვიდი, ის არ რთულდება ისე, რომ დაჭირდეთ ჰოსპიტალიზაცია და რეანიმაცია, და ასევე სერიოზული დაცვის ეფექტი აქვთ სიკვდილიან უკასთან მიმართებაში. ეპიდემიოლოგების განცხადებით, სინოფარმი ტრადიციულ მეთოდზე დამზადებული ვაქცინა, მისი ეფექტიანობა დაახლოებით 80%-ია მინიმალური გვერდითი მოვლენებით. სპეციალისტების განმარტებით, როგორც სინოფარმის, ასევე სინოვაკის ვაქცინები უსაფრთხოდ ითვლება, მათგან გამოწვეული სასიკვდილო შემთხვევები კი არ გამოვლენილა. ამ დროისთვის სინოფარმი აღიარებულია 45 ქვეყანაში და მწარმოებლის მიერ 200 მილიონზე მეტი დოზაა გაცემული. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის და ვფიქრობთ, რომ დღე რომელმაც შეიძლება გარდატეხა შეიტანოს იმუნიზაციის პროცესში. სოფლიოში 100 მილიონზე მეტი დოზა არის გამოყენებული, დაწყებული დეკემბრიდან. ამიტომ ამ ვაქცინას ძალიან ხანგრძლივი ისტორია აქვს უკვე კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაციის პერიოდში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარდა იმისა, რომ ის 52 ქვეყანაში არის დაშვებული გამოსაყენებლად, აი 52 ქვეყანაში ჯამური რაოდენობა 100 მილიონ დოზაზე მეტია და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ჯერჯერობით ჩვენ არ გვაქვს არც ერთი ინფორმაცია, არც ერთი ცნობა, არც ერთი პუბლიკაცია სერიოზული მძიმე გვერდითი მოვლენების შესახებ. ნამდვილად შეესაბამება საერთაშორისო მოთხოვნებს, მათ შორის ჯანმოს რეკომენდაციებს და კიდევ ერთი ეფექტურობის მაჩვენებელი. ყველა ქვეყანაში ნაჩვენებია 70%-ზე მაღალი მაჩვენებელი ეფექტურობის. შესაბამისად, ეს ვაქცინა დღევანდელი მოთხოვნებიდან, დღევანდელი რეკომენდაციებიდან გამომდინარე, განიხილება როგორც მაღალი ეფექტურობის მქონე ვაქცინა. სინოფარმსა და სინოვაქსზე დასკვნები ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ მიმდინარე კვირაში დაიდება. როგორც ჯანმოში განმარტავენ, იმისთვის, რომ ვაქცინამ გამოყენებაზე საგანგებო თანხმობა მიიღოს, აუცილებელია ეფექტიანობა იყოს 50%-ზე მეტი. პრესკონფერენციაზე ეპიდვითარებაც შეაფასეთ, ისქვა, რომ ნადრევია იმაზე საუბარი, რომ მსოფლიოს რომელიმე ქვეყანამ კორონავირუსი დაამარცხა. ჩვენ ვასრულებთ სინოფარმის შეფასების პროცესს. ჯერ კიდევ დარჩა გარკვეული დოკუმენტაცია, რომელიც უნდა დაემატოს, მაგრამ ამ კვირაში უნდა დასრულდეს ეს პროცედურა. ასევე დავიწყებთ საბოლოო შეფასების მომზადებას სინოვაკზე 5 მაისს. ასე რომ ეს ნიშნავს ორივე ჩინურ ვაქცინაზე დასკვნის დადებას ამ კვირის ბოლომდე. დავაზუსტებ, რომ ეს არის სინოფარმი ბიფი პეკინი და არა სინოფარმი ვუჰანი. სინოფარმის შესწავლა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტებმა დაიწყეს გასულ კვირას. სინოვაკის შეფასების ეს ოთხშაბათს შეუდგებიან და ამიტომ დასკვნის ზუსტი თარიღი დამოკიდებულია თუ როგორ განვითარდება პროცესი. თუ სინოფარმზე უფრო ადრე დასრულდება დასკვნა ვიდრე სინოვაკზე, მაშინ სინოფარმზე როგორც კი შესაძლებლობა მოგვეცემა, მაშინ გამოვაქვეყნებთ.
ვაქცინა არის ეფექტიანი საშუალება, მაგრამ არ აქვს მყისიერი გავლენა ეპიდემიოლოგიურ ვითარებაზე და ამას დრო სჭირდება. ჯერ საბოლოო დასკვნა არ გვაქვს, მაგრამ იმედიანად ვართ, რადგან ამ დრომდე არის ნიშნები, რომ ვაქცინაცია ვირუსის გავრცელებასაც ამცირებს. ჯერ საბოლოო დასკვნა არ გვაქვს. დღეისთვის გავრცელებულია კორონავირუსის სამი ეგრეთ წოდებული ვარიანტი. უმთავრესია და კრიტიკულად მნიშვნელოვანია ფიზიკური დისტანციის დაცვა, პირბადის ტარებასთან ერთად ხელების ჰიგიენა, ვენტილაცია. დარჩით სახლში, თუ შეგიძლიათ გარეთ გაუსვლელად იმუშაოთ, რადგან ეს ამცირებს ზეწოლას, მათზე ვისი სამუშაო ადგილზე ყოფნა გარდაუვალ აუცილებლობას წარმოადგენს. არ მისცეთ ვირუს გავრცელების საშუალება. ნახეთ რა ხდება ინდოეთში, ბრაზილიაში, რა ვითარება იყო ბრიტანეთში. არ დააყენოთ თავი რისკის ქვეშ. გლობალურად ბოლო ორი კვირის განმავლობაში COVID-19-ის ინფიცირების მეტი შემთხვევა დაფიქსირდა, ვიდრე პანდემიის პირველი 6 თვის განმავლობაში. ამის შესახებ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურმა დირექტორმა ჟენევაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. გასული კვირის შემთხვევების ნახევარზე მეტი კი ინდოეთსა და ბრაზილიაზე მოდის. ჯანმოს დირექტორმა მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწოდა გააგრძელონ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციისა და ეროვნული საზოგადოებრივი ჯანდაცვითი ორგანიზაციების მიერ მიწოდებული რეკომენდაციები. ინდოეთსა და ბრაზილიაში გასული კვირის შემთხვევების ნახევარზე მეტი მოდის, მაგრამ მსოფლიოში მრავალი ქვეყანაა, სადაც ძალიან მყიფე მდგომარეობაა. ის, რაც ინდოეთსა და ბრაზილიაში ხდება, შეიძლება სხვაგანაც მოხდეს. თუ ჩვენ ყველა არ შევასრულებთ საზოგადოებრივი ჯანდაცვის იმზომებს, რომელსაც ჯან მოითხოვს პანდემიის დასაწყისიდან. ამერიკული მოდერნა დაბალი და საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყნებს ვაქცინის 500 მილიონამდე დოზას მიაწვის. შესაბამისი შეთანხმება ვაქცინის მწარმოებელმა კომპანიამ ვაქცინების ალიანსთან გააფორმა. საწყისი 34 მილიონი დოზა 2021 წლის მეორე კვარტალში უნდა გაიცეს, ხოლო 466 მილიონი დოზა კი 2022 წელს. შეთანხმება კოვაქს პლატფორმის პარტნიორობით 92 ქვეყანას მოიცავს. შეერთებულ შტატებში ფაიზერ ბიოენტეკის ვაქცინით აცრის უფლება მოზარდებსაც დართეს. ვაქცინა მათთვის მომავალი კვირიდან დაიწყება. ამერიკელი სპეციალისტების გადაწყვეტილებას წინ უძღოდა ფაიზერის მორიგი კვლევის დასკვნა, რომლის მიხედვითაც ვაქცინა 12-დან 15 წლამდე ასაკის მოზარდებისთვის უსაფრთხო და ეფექტიანია. ბრიტანულ-შვედური კომპანია ახლა უკვე ვაქცინის ეფექტიანობას 6 თვიდან 12 წლამდე ასაკის პაციენტებისთვის იკვლევს. ევროკომისიის რეკომენდაციით კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით აცრილ ტურისტებს მოგზაურობის უფლება უნდა ჰქონდეთ. განცხადებაში აღნიშნულია, რომ ევროპაში მოგზაურობა დაშვებული უნდა იყოს იმ ქვეყნების მოქალაქეებისთვის, სადაც ეპიდემიოლოგიური ვითარება გაუმჯობესებულია და ასევე იმ პირებისთვის, რომლებიც ევროპის მედიკამენტების სააგენტოს მიერ ავტორიზებული ვაქცინით უკვე აიცნენ. მოგზაურობის ნებართვა შესაძლოა გავრცელდეს იმ პირებსაც, რომლებიც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ რეკომენდებული ვაქცინით არიან აცრილი. ამასთან ევროკომისიაში განმარტავენ, რომ შესაძლებელია რეკომენდაციები გაიცეს იმ ქვეყნების მიმართ და გავრცელდეს კონკრეტული ქვეყნების მიმართ და იმ შემთხვევაში, თუ კონკრეტულ ქვეყანაში, სადაც ახალი შტამი არის გავრცელებული, შეიზღუდოს ამ ქვეყნებიდან კონკრეტული პირების მიღებაც. და კვლავ საქართველო კორონავირუსის გამოვლენის დადებითობის მაჩვენებელი ქვეყანაში ამ ეტაპზე 6.81%-ია, ხოლო ბოლო 14 დღის 5%. საქართველოში ვირუს ბოლო მონაცემებით 14513 დაავადებული ებრძვის, კლინიკებში 4014 პაციენტი მკურნალობს, მათგან მძიმეა 801-ის მდგომარეობა, 151 კი მართვის სუნთქვაზეა. მკურნალობის კურსში გადის 9609 ადამიანი. გუშინ საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების კიდევ 509 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, 1200 პაციენტი გამოჯანმრთელდა, გარდაიცვალა 12 პაციენტი. დღეიდან 11 მაისის ჩათვლით საქართველოში უქმე დღეებია. საკოორდინაციო საბჭო დამსაქმებლებს თანამშრომელთა დისტანციურ რეჟიმში გადაყვანის რეკომენდაციით მიმართავს. ცნობისთვის, მთავრობის დადგენილება არ გავრცელდება. პირველადი ჯანდაცვისა და სტაციონარული სამედიცინო საქმიანობის მიმწოდებელ დაწესებულებებზე, ფარმაცევტულ საქმიანობაზე, სურსათის დისტრიბუციაზე და რეალიზაციაზე, საავტომობილო სატვირთო გადაზიდვებზე, სარკინიგზო და საჰაერო გადაზიდვა გადაყვანაზე. ასევე სანავსადგურო
საეროპორტო და სანავიგაციო, საფოსტო და საკურიერო მომსახურებებზე, სამაშველო საქმიანობაზე, ასევე დაკრძალვასთან დაკავშირებულ საქმიანობაზე. ეპიდემიოლოგების განმარტებით უკმე დღეებში მობილობა ნაკლები უნდა იყოს, ვინაიდან მოსახლეობის უმეტესობა ტესტირებას არ იკეთებს. შესაბამისად, ინფიცირების სტატისტიკური მაჩვენებელი ამ დღეებში ნაკლებია. მათივე განმარტებით დაწესებული რეგულაციების დარღვევის მაჩვენებელი მაისის შუა რიცხვებში გამოიკვეთება. Coronavirus-ების შემთხვევებმა ქვეყანაში მოიმატა. Ამიტომ მინდა მოგმართოთ ყველას თხოვნით, მოწოდებით, რომ აუცილებელია არ დაგვავიწყდეს პრევენციის აუცილებელი ზომები. მოერიდეთ თავშეყრას, მოერიდეთ დისტანციის გარეშე ადამიანებთან ურთიერთობას, იმისათვის, რომ შევძლოთ კორონავირუსის დამარცხება, იმისათვის, რომ ეს ეპოქა დამთავრდეს და შევძლოთ თავისუფლად და ლაღად ცხოვრება და გაგრძელება ჩვენი აქტივობების. სამწუხაროდ ველოდებით, რომ ეს ხალხი სადღაც ისევ თავს მოიყრის. Მაგრამ ძალიან დიდი შანსი იმისი, რომ მეტი იყოს შეხვედრის ადგილები, ეს რა თქმა უნდა პრევენციულად ამცირებს ამ ფორმიზებების გატარებით. მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის, რომ ის პირბადე, ის სოციალური დისტანცია, ის ჰიგიენური წესების დაცვა, ის მაქსიმალური ვაქცინაციის რაოდენობა, რომელიც ყველაზე მეტად უნდა იყოს, ეს აუცილებლად უნდა ჩატარდეს. აჩეხება პოლიტიკას ამნისტიის ორ კანონ პროექტზე საკომიტეტო განხილვები უქმე დღეების დასრულების შემდეგ დაიწყება, მაშინ როცა პარლამენტი საქმიანობას განაახლებს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მსჯელობა შარლ მიშელის დოკუმენტს უნდა ეფუძნებოდეს, სადაც წერია, რომ ამნისტია უნდა შეეხოს 19-21 ივნისის მოვლენების ყველა დარღვევასა და ყველა დაკავებას. ამნისტიასთან დაკავშირებით ჩვენი პოზიცია ცნობილია, რომ შარლ მიშელის დოკუმენტის სულისკვეთებიდან გამომდინარე ეს ეხება და უნდა შეეხოს დემონსტრატებს, ხოლო თუ საუბარი არის უკვე პრალწადგენილ ადამიანებზე, აქ არის სამ ადამიანზე, პოლიციელზე საუბარი, დაზარალებულის თანხმობის შემთხვევაში შეეხოს აი ამ სამ პოლიციელს. ერთადერთი ძირითადი რაც არის დამატებული ოპოზიციის კანონპროექტს, ეს არის ეგრეთ წოდებული დაზარალებულების თანხმობა ამნისტიის ამოქმედებასთან დაკავშირებით. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს პრაქტიკულად თავშივე უარყოფს იმას, რომ ზოგადად ამნისტიის პრინციპი შესრულდეს. გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ იცით, რომ დაზარალებულები არსებობენ როგორც მოქალაქეები, ასევე პოლიციელები. გამომდინარე აქედან, თუ ერთმა მხარემ არ მისცა მეორის სასარგებლოდ თანხმობა, გამოდის, რომ შეიძლება მეორე მხარემაც არ მისცეს პირველი სასარგებლო თანხმობა. ფიქრობ, რომ არის რესურსი ჩვენი მოსაზრებების დაახლოების, ამიტომ როგორც კი დაიწყება საკომიტეტო თუ სასესიო განხილვები, ასევე არასაპარლამენტო უფრო არაფორმალურ ფორმატში მზადვართ, რომ ოპოზიციონერ დეპუტატებთან ერთად განვიხილოთ, რომელი ვერსია არის უფრო უკეთესი ქვეყნის სტაბილური მომავლისთვის, რა თქმა უნდა, რომელი შეესაბამება შეთანხმების პრინციპებს. საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით პარლამენტში შექმნილი სამუშაო ჯგუფი საქმიანობას 10 მაისიდან განაახლებს. საკანონმდებლო ორგანოში ამბობენ, რომ აუცილებელია დროულად მოხდეს ინიცირება და საარჩევნო ცვლილებების მიღება, რადგან მან გავლენა უნდა იქონიოს თვითმართველობის არჩევნებზე. შეგახსენებთ, რომ საარჩევნო რეფორმაზე უთოო დირისა და ვენეციის კომისიის დასკვნები უკვე გამოქვეყნდა და ის თბილისში პოზიტიურ გზავნილად შეფასდა. რაც შეეხება იმ ტექნიკური ხასიათის შენიშვნებს, რაც დასკვნაშია მოცემული ჯგუფის მუშაობის განახლებისთანავე იქნება განხილული. ამ ეტაპზე უკვე კონკრეტული რეკომენდაციები გაიცა იმისათვის, რომ საარჩევნო რეფორმა მოხდეს ისე, როგორც დემოკრატიულ ქვეყანას შეეფერება და იმედია, რომ ამ რეკომენდაციებს გაითვალისწინებს ხელისუფლება. ეუთო ოდირმა პირდაპირ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისაც ჰქონდა ქართულ ოცნებას თავიზოზე შეთავაზება დაბლოკის საწინააღმდეგო მექანიზმის არსებობასთან დაკავშირებით, რეკომენდაციაში მიუთითა, რომ ერთის მხრივ უნდა არსებობდეს კვალიფიციური უმრავლესობა 2/3 სახით, მაგრამ ამის არსებობის საპირწონე აუცილებლად აქვე უნდა არსებობდეს დაბლოკის საწინააღმდეგო მექანიზმი. შესაბამისად, ბუნებრივია, ჩვენ დავიწყებთ მსჯელობას ამ საკითხებთან დაკავშირებით ოპონენტებთან ერთად, სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად და ამ საარჩევნო რეფორმასაც, რომელიც ისევ ჩვენის მხრიდან იყო უკვე დაინიცირებული, ბუნებრივია ბოლომდე მივიღოთ. ფიქრობთ, რომ 10 მაისიდან უკვე სამუშაო ჯგუფი, რომელიც პარლამენტში შექმნილი საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით განაახლებს კონსულტაციებს და ჯგუფის შიგნით დაიწყება აქტიური განხილვები, ჩვენთვის მნიშვნელოვანია და პრინციპში საერთო ინტერესისთვის, რომ დროულად დაინიცირდეს და დროულად იქნეს მიღებული საარჩევნო ცვლილებები, რადგან იცით, რომ მან უახლოეს თვითმართველობის არჩევნებზე უნდა იმოქმედოს.
ჩახება ამინ საქართველოში 9 მაისამდე წვიმა მოსალოდნელი გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით დღის მეორე ნახევრიდან დასავლეთ საქართველოში 5 მაისის დილამდე ხოლო აღმოსავლეთ საქართველოში 6 მაისის დღის მეორე ნახევრამდე მოსალოდნელია წვიმა ზოგან ძლიერი შესაძლებელია ელჭექი სეტყვა და ქარის გაძლიერება დასავლეთში ჰაერის ტემპერატურა 24 ხოლო აღმოსავლეთში 29 გრადუსამდე იქნება ის მეორე ნახევრიდან უკვე დღის ბოლოსკენ საქართველოს უმეტეს რაიონში მოსალოდნელია წვიმა, ზოგან ელჭექი, ალბათობა არის ძალიან დიდი სიტყვის მოსვლის და აგრეთვე გაძლიერდება დასავლეთის მიმართულების ქარი. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დასავლეთ საქართველოს დაბლობ რაიონებში მოსალოდნელია 19-დან 24 გრადუსამდე, იგივე ტემპერატურა ნავრალდება მთიან რაიონებში. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, აქ მაქსიმალური ტემპერატურა ბარში შესაძლებელია მიაღწიოს 25-დან 29 გრადუს, მთიან რაიონში 20-25 გრადუსი მოსალოდნელი. ქრონიკა პირდაპირ ეთერში 10 საათზე დაბრუნდება, იმედის ეთერს კი იმედის დილა განაგრძობს დროებით.